მოგესალმებით. მე დღეს ახსნი პირველი დონის მე-11 დავალებისთვის განკუთვნილ გრამატიკულ ნაწილს და ეს არის the imperative, ანუ ბრძანებითი. Და დავიწყოთ. We use the imperative to tell someone what to do or what not to do. ჩვენ ვიყენებთ ბრძანებით, რომ ვუთხრათ ვიღაცას რა გააკეთდეს ან რა არ გააკეთდეს, ანუ რა გააკეთოს ან რა არ გააკეთოს. ბრძანებითის ორი ტიპი გვაქვს, ეს არის ერთი დადებითი, პოზიტიური და მეორე უარყოფითი. მოდით დავიწყოთ დადებითით. და პირველ რიგში ვიტყვით როგორი არის ფორმულა, ანუ როგორი წარმოება. რა არის base verb? Base verb ნიშნავს თავარ, ანუ ძვნას, ოღონდ თავშივე, ანუ საწყის მდგომარეობაში. აი მაგალითად როგორიც არის close, დაკეტვა, open, გაღება. Და ასე შემდეგ, ესენი არიან base verb-ები, ხო? ესე იგი, და წინა დადებაში გვექნება ასე, აი მაგალითად ცურაძე მოცემული არის, ეუბნება კარებისკენ, მიუთითებს და ნახოთ ახლა რას ეუბნება. ეუბნება close the door, please. დაკეტე კარი, გეთაყვა, დაკეტე კარი, გთხო. აი ამას ეუბნება, შესაბამისად close ნახეთ წარმოდგენილია base verb-ში, ანუ საწყის სიზმნა არის წარმოდგენილი. ესე იგი, პოზიტიურად დადებითი ბრძანების დროს, ბრძანება ესე მკვეთრად ბრძანება არ იგულისხმება ამ შემთხვევაში, თხოვნაც იგულისხმება უფრო ამ მაგალითის მიხედვით, თხოვს რომ close the door, დაკეტე კარი, გთხო. ახლა ნახოთ ნეგატიურის შემთხვევაში როგორ იქნება negative უარყოფითი. აქ უკვე გვაქვს don't plus beer form. Beer form-ი რას ნიშნავს? საერთოდ ზმნა, როდესაც ჩვენ საწყის დროში ვსაუბრობთ, ანუ ზმნის საწყის პოზიციასთან დაკავშირებით როცა ვსაუბრობთ, ვამბობთ ასე. მაგალითად, როგორ არის სიარული? To go. როგორ არის ცეკვა? To dance. როგორ არის ლაპარაკი? To speak და ასე შემდეგ. ანუ ნახეთ ხო, თუ ახლავს ხოლმე. ანუ თუ ვამბობთ beer form, ესე იგი beer ზოგადად შიშველს ნიშნავს. ანუ თუს გარეშე იგულისხმება ზმნა. ესე იგი თუ მიგვითითებენ რომ don't plus beer form ნიშნავს რომ don't-თან ერთად უნდა გამოვიყენოთ ზმნა საწყის სიმდგომარეობიდან, ოღონდ თუს გარეშე. Magalitad, don't shut the door. Ar daketo kari. Don't speak. Ari laparako. Da ase shemdeg. Nakhot magaliti rogori gvaqs. Ai daakhlobit mastavlebeli rogors chan studentebs eubneba chumadi gavito da tsina dadeba aris aseti. Please don't talk. Tkhot, nu saubrobt. Ai please რო არ კონდეს და იყოს ასე don't talk ხმამაღლონა თქვამი, ეს უკვე იქნებოდა ძალიან კაცრი ბრძანება და პირდაპირ თქო და ნუ საუბროთ don't talk. გავიგეთ ხო? ანუ ბრძანებითის დადებითი და უარყოფითი ტიპები და როდის როგორ უნდა გამოვიყენოთ და თვითონ ზმნა როგორ ამ მდგომარეობაში ხდება ხოლმე ასეთი ტიპის წინადადებებში. ახლა შემდეგი რამე, we use let's, ჩვენ ვიყენებთ აი ამ სიტყვას let's, ერთად let's to make a suggestion, რომ შევთავაზოთ რაღაცა, რომ აი წავაქეზოთ რაღაცას, რაღაცაზე. აი ეს ხშირად suggestion არის ისეთი ტიპის შეთავაზება და ისეთი ტიპის წაქეზება, სადაც მონაწილეობას იღებს არა მარტო ის, ანუ მისთვის კი არაკეთებთ ამას, ანუ ჩევად კი არაძლევთ, ან მან რო გააკეთო, არამედ ორივე ერთად რომ გააკეთოთ ამისთვის. აი მე მაგალითად suggestion-ს როცა ვეტყვი ან ვიღაცასთან, ესე იგი ვგულისხმობ რომ მე და მან ერთად უნდა შევასრულოთ ეს, ანუ ერთად უნდა გავაკეთოთ რაღაცა. ამიტომ we use let's to make a suggestion. მაგალითად let's watch this film. მოდი ვუყუროთ ამ ფილმს. ესე იგი გულისხმობა რომ მოდი ერთად ვუყუროთ. Let's go for a walk. მოდი წავიდეთ სასეირნოდ. გულისხმობა რომ მოდი ერთად წავიდეთ სასეირნოდ და ასე შემდეგ. მოდი ნახავთ მაგალითში როგორ აქვს წარმოდგენილი. Let's run into the house. ნახეთ წვიმს და ერთი უკვდება მეორეს რომ მოდი შევირბინოთ სახლში, ხო? ნახეთ let's run into the house. აქაც let's let's მერე ზმნა რომელიც მოდის გვხვდება ასევე beer form-ში, ანუ თუს გარეშე საწყისი მდგომარეობიდან. ესე იგი ზმნა საწყისი მდგომარეობიდან, მაგრამ თუს გარეშე. სულ ეს არის პირველი დონის მე-11 დავალებისთვის. ახსნა, ქვემოთ მოცემული არის სავარჯიშოების შეასრულებით, სავარჯიშოები წარმატებებს გისურვებთ, გემშვიდობებით მე-12 დავალებამდე.